იპოვე შენთვის კომფორტული პოზიცია. დაჯექი ან დაწექი ისე, რომ ხერხემალი გქონდეს გამართული. თუ მჯდომარე პოზიციას აირჩევ, შეგიძლია დაიხმარო კედელი, რომელსაც მიეყრდნობი, ან პატარა ბალიში, რომელზეც დაჯდები და ხერხემლის გამართვაში დაგეხმარება. თუ მწოლიარე პოზიციას აარჩევ, დაწექი ზურგზე და დარწმუნდი, რომ დისკომფორტს არაფერი გიქმნის. ახლა კი როცა უკვე კომფორტულად ხარ, ჩაისუნთქე ღრმად და ამოისუნთქე ნელა და მშვიდად. შენ არსად გეჩქარება. აქ და ახლა ხარ დაცული. ხარ მშვიდი და უსაფრთხოდ. კიდევ ერთხელ ჩაისუნთქე ღრმად. ამოსუნთქვასთან ერთად თვალები მიმართე ზემოთ. თითქოს ცდილობ, შეხედო წარბებს შორის წერტილს. დაყოვნდი ასე რამდენიმე წამი. როცა იგრძნობ, რომ ქუთუთოები დამძიმდა, ამოსუნთქვასთან ერთად ნელ-ნელა დახუჭე თვალები და ეცადე, რომ ზერა დატოვო ზემოთ მიმართული. წარმოიდგინე, რომ გაქვს შინაგანი თვალი, რომლითაც შეგიძლია დაასკანერო მთელი შენი სხეული და შინაგანი ორგანოები. გაახილე ეს თვალი. დაასკანერე მთელი შენი სხეული. თავიდან ფეხებამდე. და იპოვე დაძაბულობა, დაჭიმულობა, შეიძლება მცირედი ტკივილიც. სად გრძნობ მათ? ჩაისუნთქე ღრმად და ამოსუნთქვასთან ერთად წარმოიდგინე, როგორ ატან ამ ტკივილებს, დაძაბულობას და სტრესს შენს ამოსუნთქვას. შენ უკვე იგრძენი მცირედი სიმსუბუქე. კიდევ ერთხელ ჩაისუნთქე ღრმად, კიდევ ერთხელ დაინახე და შეიგრძენი ეს დაჭიმულობა და სტრესი. და წარმოიდგინე, როგორ ატან ამოსუნთქვას მთელ ამ დისკომფორტს. ახლა კი უკვე უფრო მსუბუქად გრძნობ თავს. შესაძლოა ტკივილიც შემცირდა. შესაძლოა დაჭიმულობა სრულიად გაქრა კიდეც. კიდევ ერთხელ ჩაისუნთქე ღრმად და ამოსუნთქვასთან ერთად შეგიძლია ამოუშვა ხმა, რომელსაც გაატან შენ სტრესს, დაჭიმულობას და ტკივილებს. ამოუშვი ზუსტად ისეთი ხმა, როგორსაც შენი სხეული გიკარნახებს. და გაათავისუფლე შენი სხეული დაგროვებული სტრესისგან. კიდევ ერთხელ ჩაისუნთქე ღრმად და ამოსუნთქვასთან ერთად იგრძენი, როგორ თავისუფლდება, როგორ მსუბუქდება და როგორ რელაქსდება შენი სხეული. ახლა კი, როცა ასეთ სიმშვიდეში ხარ, შენი ყურადღება გადაიტანე შენი მკერდის ცენტრში, იქ, სადაც შენი გულიც გერს. ეს არის ანაჰატა, შენი გულის ჩაკრა. წარმოიდგინე, რომ ამ წერტილში გაქვს სინათლე. პატარა მანათობელი ბურთი. რა ფერია ეს სინათლე დღეს? დაინახე და შეიგრძენი ეს ფერი, სითბო, სიკაშკაშე. ჩასუნთქვასთან ერთად ეს სინათლე ძლიერდება და ამოსუნთქვასთან ერთად ნელ-ნელა იზრდება, ეზრდება სხივები და მიედინება შენს სხეულში. ჩასუნთქვასთან ერთად კიდევ უფრო ძლიერდება და ამოსუნთქვასთან ერთად კიდევ უფრო იშლება და უფრო ძლიერად კაშკაშებს. კიდევ ერთი ღრმა ჩასუნთქვა და ამ ჩასუნთქვასთან ერთად შენი სინათლე კიდევ უფრო ძლიერდება და ამოსუნთქვასთან ერთად ის წვდება შენს მხრებს, მუცელს, ყელს და ანათებს და ათბობს მათ. რა ფერია ეს სინათლე დღეს? ჩასუნთქვასთან ერთად შენი სინათლე კიდევ უფრო ძლიერდება. დამოსუნთქვასთან ერთად წვდება იდაყვებს, მუხლებს, შენ სახეს. იგრძენი, როგორ თბება შენი სხეული, როგორ თბება შენი მუხლები ამ სინათლით. კიდევ ერთხელ ჩაისუნთქე ღრმად და წარმოიდგინე, როგორ უფრო და უფრო ძლიერდება. ამოსუნთქვასთან ერთად კი წვდება ხელის თითებს, წვივებს, მთელს თავს. ახლა უკვე წვდება ტერფებს და მთელი შენი სხეული სავსეა სინათლით, რომელიც მოედინება შენი გულის ცენტრიდან. ჩასუნთქვასთან ერთად კიდევ უფრო ძლიერდება. შენ გრძნობ ამ სიძლიერეს სხეულში, როგორ თბება და ნათდება შენი სხეული, შენი სხეულის ყველა ნაწილი. ამოსუნთქვასთან ერთად უფრო და უფრო მეტად იზრდება და ვეღარ ეტება შენს სხეულში. შენი კანი იწყებს ნათებას და შენი სინათლე, რომელიც შენი გულის ცენტრიდან მოედინება, ვეღარ ეტევა შენს სხეულში და გამოდის შენი კანიდან. გადადის ზედაპირზე, რომელზეც ზიხარ ან წევხარ. ეფინება ყველა ნივთს, რომელიც შენ გარშემოა. და შენი სინათლე, რომელიც შენი გულიდან მოდის, ეფინება მთელს ოთახს, რომელშიც შენ ხარ. გაგრძელე სუნთქვა ჩვეულ რიტმში, ისე, როგორც შენი სხეული გკარნახობს. და ყოველ ჩასუნთქვასთან ერთად წარმოიდგინე, როგორ ძლიერდება შენი სინათლე. ამოსუნთქვასთან ერთად უფრო და უფრო კაშკაშებს, უფრო და უფრო მეტად იშლება სხივებად და შენი სინათლე, რომელიც შენი გულიდან მოდის, ვეღარ ეტევა ოთახში და იწყებს კედლებიდან გასვლას. ჩასუნთქვასთან ერთად ეს სინათლე უფრო და უფრო ძლიერდება და ამოსუნთქვასთან ერთად ეფინება მთელ შენობას, რომელშიც იმყოფები. წვდება ყველა ცოცხალ არსებას ამ შენობაში, ადამიანებს, ცხოველებს, ყველას, ვინც ამ შენობაშია. დააკვირდი შენ სინათლეს, რომელიც შენი გულიდან მოედინება, რომელიც კაშკაშებს და იზრდება. დააკვირდი, როგორ ეფინება ყველაფერს ამ შენობაში. გაგრძელე სუნთქვა ჩვეულ რიტმში და ყოველ ჩასუნთქვაზე იგრძენი, როგორ ძლიერდება შენი სინათლე. და ამოსუნთქვასთან ერთად გადის ამ შენობიდან და წვდება ყველა ცოცხალ არსებას ამ ქალაქში. იგრძენი, რამდენად ძლიერია სინათლე და სიყვარული, რომელიც შენი გულიდან მოდის. როგორი ძლიერია, რომ შეუძლია მიწვდეს მთელს ქალაქს, ყველა ცოცხალ არსებას, ყველა ადამიანს, ვისაც სჭირდება სიყვარული, ვინც ახლა მარტოა, ვინც პასუხებს ეძებს და ვერ პოულობს. შენი გულიდან მომავალი სინათლე და სიყვარული ყველა ამ ადამიანს წვდება და ათბობს. ჩასუნთქვასთან ერთად უფრო და უფრო ძლიერდება შენი სინათლე. ამოსუნთქვასთან ერთად კი ვეღარ ეტევა ქალაქში და ეფინება მთელს ქვეყანას, მთელს კონტინენტს და ნელ-ნელა მთელი დედამიწა ეხვევა მანათობელ გარსში, რომელიც შენი გულის ცენტრიდან მოდის. შენ გაქვს ულიმიტო სინათლე და სიყვარული შენს გულში. იმდენი, რომ შეიძლება ეყოს მთელს დედამიწას. შეიძლება ეყოს ყველა ადამიანს, ყველა ცოცხალ არსებას, ვისაც სიყვარული სჭირდება, ვინც მარტოა და ვინც პასუხებს ეძებს. წარმოიდგინე, როგორ წვდება შენი სინათლე ყველა ამ ადამიანს, მთელი დედამიწის გარშემო. იგრძენი, რამდენად ძლიერია შენი გულის ცენტრიდან მომდინარე სინათლე. იგრძენი, რამდენად ულიმიტოა. შენ უკვე გაუგზავნე ის მთელს დედამიწას. ის კი კიდევ და კიდევ მოედინება. არ მთავრდება, არ ჩერდება, ანათებს. ყველა ჩასუნთქვასთან ერთად უფრო და უფრო ძლიერდება და ყველა ამოსუნთქვასთან ერთად უფრო და უფრო კაშკაშებს. ახლა კი, როცა შენ უკვე გრძნობ შენს ულიმიტო სიყვარულს და სინათლეს გულის ცენტრში, ჩასუნთქვასთან ერთად წარმოიდგინე, რომ კიდევ უფრო ძლიერდება და ამოსუნთქვასთან ერთად შეგიძლია შენი ერთი სხივი გაუგზავნო ადამიანს, რომელიც ყველაზე მეტად გიყვარს და წარმოიდგინე, როგორ გრძნობს ის შენგან გაგზავნილ სიყვარულს და სინათლეს, როგორ თბება ამით. შეიძლება ახლა ის ყველაზე მეტად სჭირდება. იგრძენი მისი სიხარული. იგრძენი, რისი გაკეთება შეგიძლია მისთვის შენი ულიმიტო სიყვარულით, რომელიც შენი გულიდან მოდის. კიდევ ერთხელ ჩაისუნთქე ღრმად და ამოსუნთქვასთან ერთად შენი ერთი სხივი გაუგზავნე ადამიანს, რომელსაც სიყვარული ყველაზე მეტად სჭირდება. წარმოიდგინე, როგორ თბება მისი სხეული ამ სიყვარულით, რომელიც ახლა ყველაზე მეტად სჭირდებოდა. შეიძლება ეძებდა კიდეც. წარმოიდგინე, როგორია ეს ადამიანი. შეიძლება იცნობ კიდეც, შეიძლება არ იცნობ. იგრძენი მისი სიხარული. იგრძენი, რისი გაკეთება შეგიძლია მისთვის, შენი გულიდან მომდინარე ულიმიტო სინათლითა და სიყვარულით. კიდევ ერთხელ ჩაისუნთქე ღრმად და ამოსუნთქვასთან ერთად შენი ერთი დიდი და კაშკაშა სხივი გაუგზავნე ადამიანს, რომლის სახელიც შენთვის ტკივილთან ასოცირდება. ადამიანს, რომელმაც ძალიან გატკინა, ძალიან გაწყენინა, ნებით თუ უნებლიეთ. შეიძლება მასაც ყველაზე მეტად სიყვარული სჭირდება. შეიძლება ისიც პასუხებს ეძებს. შენ კი გაქვს ულიმიტო სინათლე და სიყვარული შენს გულში და შეგიძლია რომ იმასაც გაუნაწილო, ვინც ძალიან გატკინა. იგრძენი მისი სიხარული. წარმოიდგინე, როგორ გრძნობს ამ სინათლეს და სიყვარულს და ზუსტად ამ სინათლის დახმარებით შესაძლოა შენ იყავი ბოლო ადამიანი, ვისაც ატკინა. ახლა კი შენი ყურადღება დააბრუნე შენი გულის ცენტრში. ჩაისუნთქე ძალიან ღრმად. წარმოიდგინე, რომ შენი სინათლე არის ახლა ყველაზე ძლიერი. და ამოსუნთქვასთან ერთად შენი სინათლე მთელი თავისი სიძლიერითა და სიკაშკაშით გაუგზავნე შენს პატარა თავს იმ მომენტში, როცა ეს ყველაზე მეტად სჭირდებოდა. და უყურე, როგორ იღებს ამ სინათლეს. როგორ იკურნება მისი ტკივილი შენივე სინათლით. კიდევ ერთხელ დააბრუნე შენი ყურადღება შენი გულის ცენტრში და კიდევ ერთხელ ჩაისუნთქე ღრმად. და მთელი შენი სინათლე და სიყვარული. რომელსაც ამდენი ხნის განმავლობაში უნაწილებდი. სხვა ცოცხალ არსებებს და უნაწილებდი მთელს დედამიწას. და შენი სინათლე არ მთავრდებოდა. მთელი ეს სინათლე, მთელი თავისი სიძლიერითა და სიკაშკაშით გაუგზავნე შენს თავს აქ და ახლა. და იგრძენი, როგორი ძლიერია შენი ენერგია. როგორი ულიმიტოა შენი გულიდან მომავალი სინათლე და სიყვარული. და მიეცი მთელი ეს ენერგია შენს თავს. იგრძენი ეს ძალა. და აი ეს მომენტი. აი ეს წამი, როცა შენ გრძნობ მთელ შენ სიძლიერეს, მთელს შენ ენერგიას, მთელ შენ სიყვარულს, დაიმახსოვრე. და მაშინ როცა ყველაზე მეტად დაგჭირდება, გაიხსენე, რომ შენ გაქვს ულიმიტო სიყვარული და სინათლე შენი გულის ცენტრში. გაიხსენე მაშინ, როდესაც თავს მარტო იგრძნობ, მაშინ, როდესაც სიყვარული დაგჭირდება. გაიხსენე ზუსტად ეს შეგრძნება, რომელიც დაგეხმარება. დაგეხმარება, რომ გაიხსენო როგორია, როცა მთელი არსებით და მთელი ძალით გიყვარს საკუთარი თავი. დაგეხმარება გაიხსენო როგორია, როცა გაქვს იმდენი სიყვარული, რომ შეგიძლია მთელს დედამიწას მიაწვდინო. კიდევ ერთხელ ჩაისუნთქე ღრმად და ამ მოსუნთქვასთან ერთად შეგიძლია ძალიან ნელა გაამოძრაო თითები, ხელის თითები, ფეხის თითები. შეგიძლია შეეხო ზედაპირს, რომელზეც წევხარ და იგრძნო სიმყარე. შეგიძლია შეეხო შენს სხეულს და დაუბრუნდე მას. ისუნთქე შენს ჩვეულ რიტმში, როგორც შენ სხეულს სიამოვნებს. და როცა იგრძნობ, რომ მზად ხარ, შეგიძლია ძალიან ნელა დაახამხამო თვალები და ძალიან ნელა გაახილო. კეთილი იყოს შენი დაბრუნება დიდი მოგზაურობიდან..